მარნეულის და გარდაბნის დელეგატობის კანდიდატმა ზაურ დარგალმა ქართული ოცნების მარნეულის პარტიული ორგანიზაციის ხელმძღვანელთან ამირან გიორგაძესთან და მართველი გუნდის წევრებთან ერთად შეხვედრა მუნიციპალიტეტში მცხოვრებ ქალებთან გამართეს. განიხილეს სხვადასხვა პრიორიტეტული საკითხი, რაც ეხება ქალთა ჩართულობის გაზრდასა და მათ ეკონომიკურ გაძლიერებას. მარნეულის მუნიციპალიტეტში აქტიურად ვაგრძელებთ წინასაარჩევნო კამპანიას. დღეს შევხვდით მუნიციპალიტეტში მცხოვრებ აქტიურ ქალბატონებს, ზოგადად ქალბატონებთან მუშაობა და ქალების ჩართულობა საარჩევნო პროცესში ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. დღეს განვიხილეთ მუნიციპალიტეტში მიმდინარე მნიშვნელოვანი პროექტები. მქონდა ძალიან კარგი შეხვედრა ჩვენი მუნიციპალიტეტის სხვადასხვა ტერიტორიულ ერთეულში მაცხოვრებელ ქალბატონებთან, მოვისმინეთ მათი მოსაზრებები, ვისაუბრეთ სხვადასხვა საჭიროებებზე და ძალიან კარგია, რომ ქალბატონები ესე აქტიურად არიან ჩართული როგორც საარჩევნო კამპანიაში, ისევე სხვადასხვა ღონისძიებებში. ძალიან კარგი იყო სასიამოვნო ასეთი შეხვედრები. ვისურვებდი უფრო მალმალე ჩატარებული იყო და უფრო ხშირად დავსწრებოდით ასეთ შეხვედრებს. ჩვენ გვინდა უკეთესი მომავალი, რა თქმა უნდა, ხარს ვუჭერთ უკეთეს მომავალს და გაერთიანებულად ამდენი ქალი რო ამდენი მეწარმე ქალი საქართველოში, ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგია. ჩვენ სოფელში მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი რამ გაკეთდა. საფეხბურთო მოედანი, სკვერი, სატრენაჟორო სივრცე და სრულიად მოწესრიგებული საბაზისო ინფრასტრუქტურა. ჩვენ ამ ხელისუფლების კმაყოფილები ვართ და მადლობა მინდა გადავუხადო შესრულებული სამუშაოებისთვის.